არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების გამჭვირვალობის კვლევით დაკავებული ხელისუფლება თავად ვერ უზრუნველყოფს გამჭვირვალობის მინიმალურ სტანდარტებს. ამის შესახებ ინფორმაციას თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი ავრცელებს. IDFI-მ კვლევა ჩაატარა, რომლის შედეგად გამოიკვეთა, რომ შესწავლილი საჯარო უწყებების 71%-ს ვებგვერდზე გამოქვეყნებული არ აქვს 2023 წელს მიღებული და გაცემული გრანტების შესახებ სრულყოფილი ინფორმაცია, ხოლო 65%-ს 2023 წლის საქმიანობის წლიური ანგარიშები. ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ პარლამენტმა თავრობამ და სამინისტროებმა სრულყოფილად არ მიაწოდა მას სარესტორნო და სამივლინებო ხარჯების დოკუმენტაცია, მათ ბალანსზე არც რიცხული ავტომობილების შესახებ ინფორმაცია დეტალური მახასიათებლებით, შტატგარეშე მოსამსახურეთა სამუშაო პოზიციების ჩამონათვალი, სარგოები და სხვა. მონიტორინგმა აჩვენა, რომ არც ერთ სახელმწიფო უწყებას 7-ვე კატეგორიის მიხედვით სრულყოფილი და განახლებული ინფორმაცია არ აქვს გამოქვეყნებული. მაგალითად, უწყებების 71%-ს გამოქვეყნებული არ ჰქონდა 2023 წელს მიღებული და გაცემული გრანტების შესახებ სრულყოფილი ინფორმაცია. 65%-ს სრულყოფილად გამოქვეყნებული არ ჰქონდა 2024 წლის პირველ კვარტალში სარეზერვო ფონდებიდან მიღებული დაფინანსება და 2023 წლის საქმიანობის წლიური ანგარიშები. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია, რომელიც 2014 წლიდან ფაქტობრივად არასრულებს მთავრობის დადგენილებითვე განსაზღვრულ ვალდებულებებს და არაქვეყნებს ფინანსურ ინფორმაციას. ასევე აღსანიშნავია კულტურისა და სპორტის სამინისტროს შემთხვევა, რომლის ბიუჯეტი 470 მილიონ ლარში ადგენს და სამ წელზე მეტია არ აქვს საკუთარი ვებგვერდი.